გამარჯობათ, მე ირმა ინაშვილი ვარ. ეს ჩემი საავტორო გადაცემაა, სტუდია ნომერი 8. დღეს ჩვენ უფრო დეტალურად ვისაუბრებთ თუ ვინ და როგორ ებრძვის ეკლესიას. და ცხადია, კოჰაბიტაციაზეც და სააკაშვილის დაბრუნებაზეც ვილაპარაკებთ. ვატიკანი ძალზედ პატარა ქალაქი სახელმწიფოა. ფაქტობრივად რომის ერთ-ერთი უბანია. თან რომის უბანია და თან ქალაქი სახელმწიფოა. ვატიკანი სიგრძეში დაახლოებით 1 კილომეტრია, სიგანეში კი 850 მეტრი. ანუ ვატიკანი თავისი ფართობით თბილისის თავისუფლების მოედანს. აი იმ მოედანს ჩვენ რომ საპროტესტო აქციებს ვმართავთ, სულ რაღაც 3-ჯერ აღემატება. ამასთან ვატიკანი რელიგიური სახელმწიფოა. ანუ ვატიკანი არ არის რესპუბლიკა, ის კათოლიკური სახელმწიფოა, რომლის სათავეშიც რომის პაპი დგას. იმის გამო, რომ ვატიკანი ძალზედ პატარაა, საელჩოები რომშია განთავსებული. მაგალითად, ვატიკანში საფრანგეთის საელჩო განთავსებულია რომში. ვატიკანში ინგლისის საელჩოც განთავსებულია რომში და ვატიკანში იტალიის საელჩოც ასევე რომში, ანუ იტალიის დედაქალაქშია განთავსებული. ახლა ერთი კითხვა. შეგიძლიათ წარმოიდგინოთ, რომ ვატიკანში, რომელიც ფაქტობრივად კათოლიკური სახელმწიფოა, მართლმადიდებელმა ეკლესიამ კათოლიკურ ეკლესიას უჩივლოს, მეც იგივე პირობები და პრივილეგიები მეკუთვნის, რაც შენო. არ ამგონია ეს ვინმეს აზრად მოუვიდეს და მით უმეტეს არ ამგონია ასეთი სარჩელი ვინმემ დააკმაყოფილოს. მაგრამ სხვა ვარიანტი განვიხილოთ. შეგიძლიათ წარმოიდგინოთ, რომ რომში, ანუ იტალიის დედაქალაქში, ანუ იტალიაში და არა ვატიკანში, ფაქტობრივად სხვა სახელმწიფოში, მართლმადიდებელმა ეკლესიამ უჩივლოს კათოლიკურ ეკლესიას და რაიმე სახის სარჩელი მოუგოს. ვფიქრობ, ეს წარმოუდგენელი აბსურდია. მაგრამ ჩვენთან საქართველოში ყველაფერი შესაძლებელია. 2015 წელს რელიგიურ ორგანიზაციათა ჯგუფმა სარჩელით მიმართა საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოს და მოითხოვა საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის მსგავსად მათთვისაც გარკვეული პრივილეგიების დაწესება. მინდა მოგაწოდოთ ზუსტი ინფორმაცია იმ ორგანიზაციების შესახებ, რომლებმაც საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიას უჩივლეს. ესენი არიან: პირველი, ლათინ კათოლიკეთა კავკასიის სამოციქულო ადმინისტრაცია, ანუ უბრალო ენით რომ ვთქვათ, კათოლიკური ეკლესია. მეორე, საქართველოს ევანგელისტურ ბაპტისტური ეკლესია. მესამე, საქართველოს სიცოცხლის სიტყვის ეკლესია. მეოთხე, საქართველოს სახარების რწმენის ეკლესია. მეხუთე, მეშვიდე დღის ქრისტიან ადვენტისტთა სამოციქულო ადმინისტრაცია. მეექვსე, წმინდა სამების ეკლესია. მეშვიდე, ტარიელ ნაკაიძის ქართველ მუსლიმთა კავშირი, რომელიც ებრძვის სრულიად საქართველოს მუსლიმთა უმაღლეს სასულიერო სამმართველოს და როგორც ხედავთ, მართლმადიდებელ ეკლესიასაც. სხვათა შორის გიგა ბოკერიას პარტიამ ტარიელ ნაკაიძე პარლამენტში უკვე შეიყვანა. მოკლედ ამ 7 ორგანიზაციამ უჩივლა მართლმადიდებელ ეკლესიას და საქმის განხილვა 3 წელიწადს გაგრძელდა, ანუ 2018 წლამდე. 2018 წელს 1000 წვეულის გამოწვევის პროექტის ფარგლებში საქართველომ ვაშინგტონიდან მორიგი ტრანში 28 მილიონი დოლარი მიიღო. ამავე 2018 წელს ამერიკამ საქართველოს კიდევ 70 მილიონ 800.000 დოლარი გამოუყო. გარდა ამისა, 72-მა საერთაშორისო ორგანიზაციამ 60 მილიონ დოლარზე მეტი გამოუყო ქართულ არასამთავრობო ორგანიზაციებს. ანუ ჯამში 2018 წელს დასავლეთმა 160 მილიონ დოლარზე მეტი გამოუყო ქართულ NGO-ებს და ეს ფული 1700-ზე მეტ NGO-ს გადაუნაწილდა. დაუფიქრდით, 1700-ზე მეტ NGO-ს
გადაუნაწილდა 160 მილიონ დოლარზე მეტი. ამ 1700 NGO-ს მთავარი დირექტივა კი ჩვენთვის უკვე ნაცნობი 5 არას დამკვიდრებაა. არა სამშობლოს, არა რწმენას, არა ეროვნულ ცნობიერებას, არა ენას, არა სქესს. გარდა ამისა, ადგილი ჰქონდა დიდ ზეწოლას, რასაც ჩვენი ანიმაციური სიუჟეტი ასახავს. Mr. Bidzina did patius cemt, მაგრამ მართლმადიდებელი ეკლესია არა, no. Privilegia არა, no. ეკლესიაც არა, no. თორემ შენი მანი ფული დღეს გაქვს და ხვალ ცეცხლი დაცვავს მანი ფული აღარ გაქვს. ჩვენი გუნდისთვის სრულიად ნათელი გახდა, რომ მართლმადიდებლობის და ეროვნული ცნობიერების წინააღმდეგ ბრძოლა ახალ, უფრო მასშტაბურ საფეხურზე ადის. მოგეხსენებათ, მე მაშინ პარლამენტის ვიცე-სპიკერი გახდით და ჩვენმა გუნდმა ამით ისარგებლა. ჩვენ წერილობით მივმართეთ ერთის მხრივ ამერიკის იმჟამინდელ პრეზიდენტს დონალდ ტრამპს და მეორეს მხრივ რომის პაპს ფრანცისკეს. მინდა ჯერ ამერიკის პრეზიდენტ დონალდ ტრამპისადმი ჩვენი წერილის რამდენიმე ამონარიდი წარმოგიდგინოთ. შემდეგ კი რომის პაპის ფრანცისკესადმი ჩვენი წერილის ამონარიდებს გაგაცნობთ. ამონარიდები ჩვენი წერილიდან პრეზიდენტ დონალდ ტრამპისადმი. მინდა გაცნობოთ, რომ უკანასკნელი 20 წლის განმავლობაში საქართველოში ჩამოყალიბდა ულტრალიბერალური იდეოლოგიური კონგლომერატი, რომელიც მოიცავს პოლიტიკურ პარტიებს, ტელეარხებს, ელექტრონულ საინფორმაციო საშუალებებს და არასამთავრობო ორგანიზაციებს. მთელ ამ იდეოლოგიურ კონგლომერატს ქართველმა ხალხმა ფსევდოლიბერალები შეარქვა, რამე თუ ესენი ერთის მხრივ რელიგიურ შემწყნარებლობაზე ლაპარაკობენ, სინამდვილეში კი ებრძვიან რწმენასა და ღმერთს. ესენი ვითომ LGBT უფლებებს იცავენ, სინამდვილეში კი ოჯახის ინსტიტუტს ებრძვიან. ესენი თითქოს კულტურულ მრავალფეროვნებას ქადაგებენ, სინამდვილეში კი ეროვნულ კულტურას ანადგურებენ. მინდა ასევე გაცნობოთ, რომ ამ ულტრალიბერალურ კონგლომერატს ხელმძღვანელობენ ექს-პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი და ექს-უშიშროების საბჭოს მდივანი გიგა ბოკერია. ეს სწორედ ის ხალხია, რომელთა მმართველობის პერიოდში ქართულ ციხეებში ადამიანებს აწამებდნენ და აუპატიურებდნენ. მრავალი წელია ფსევდოლიბერალები თავს ესხმიან და პრორუსულობაში ადანაშაულებენ მართლმადიდებელ ეკლესიას. მათ არ ესმით და არც სურთ გაიგონ, რომ ეკლესია არც პარტიაა და არც NGO. ეკლესია ქრისტეს სხეულია და ის ვერ იქნება ვერც პრორუსული, ვერც პროევროპული, ვერც პროამერიკული. ახლა ფსევდოლიბერალებს უნდათ, რომ საქართველოს ეკლესიას პატრიარქი აღარ ჰყავდეს და ისინი ებრძვიან პატრიარქსაც. დღეს მსგავსი კონგლომერატები მრავალ ქვეყანაშია. ეს არც საკვირველია და არც გასაოცარი. საკვირველი და გასაოცარი აქ სხვა რამაა. მთელ ამ კონგლომერატს სწორედ დასავლეთი აფინანსებს. თანაც აფინანსებს მათ და მეც არავის. საინტერესოა ასევე, რომ ეს კონგლომერატი ყველგან და ყოველთვის დასავლეთის და უპირველეს ყოვლისა შეერთებული შტატების სახელით მოქმედებს. საინტერესოა, რომ ამ კონგლომერატს აქტიურად უჭერდა და დღესაც უჭერს მხარს ამერიკის საელჩო საქართველოში და ამერიკული USAID, IRA, NDI, IREX და სხვანი. საინტერესოა ასევე, რომ თუ ვინმე ამ ორგანიზაციების იდეოლოგიას არ ეთანხმება, ან მათ წინააღმდეგ ბედავს გამოსვლას, მყისვე რუსეთის აგენტად ცხადდება. ახლა კი მინდა რომის პაპის ფრანცისკესადმი ჩვენი წერილის რამდენიმე ამონარიდი წარმოგიდგინოთ. 2014 წელს ჩატარებული საყოველთაო აღწერის შედეგად გაირკვა, რომ საქართველოში 83,4%, ანუ 3,096,000 ადამიანი მართლმადიდებელი ქრისტიანია.
ლათინ კათოლიკეთა მრევლი კი სიდიდით მეოთხეა. ისინი 0.5% წარმოადგენენ, ანუ 19,000 ადამიანზე ნაკლებნი არიან. ლათინ კათოლიკეთა ეკლესია 6 სხვა ორგანიზაციასთან ერთად უჩივის ქართველ მართლმადიდებლებს. ჯამში მომჩივანები არ აღემატებიან 27,000 ადამიანს, ანუ მოსახლეობის 0.73%-ს, მაგრამ ხმალ ამოღებული ებრძვიან 3,96,000 მართლმადიდებელს. მაშინ, როცა მართლმადიდებლები ამ ადამიანებს არ ერჩიან. საინტერესოა, რომ მომჩივანთა ინტერესებს წარმოადგენდა შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოება თბილისის თავისუფალი უნივერსიტეტი, რომლის ხელმძღვანელი ვახტანგ ლეჟავა გახლავთ. პოლიტიკური პარტია ევროპული საქართველოს შემომწირველი და მხარდამჭერი. ეს პარტია თავის მხრივ საქართველოში ყველა ფსევდოლიბერალური და ანტიქრისტიანული პროექტის სულისჩამდგმელია. ამ პარტიის ხელმძღვანელი გიგა ბოკერია მიხეილ სააკაშვილის პრეზიდენტობის პერიოდში უშიშროების საბჭოს მდივნად მუშაობდა და მას დღესაც ღიად და საჯაროდ ადანაშაულებენ პატიმრების წამებასა და ზოგადად ადამიანის უფლებათა შელახვაში. ლათინ კათოლიკეთა კავკასიის სამოციქულო ადმინისტრაციის მონაწილეობა ფსევდოლიბერალურ, ნახევრად პოლიტიკურ და ფაქტობრივად ანტიქრისტიანულ პროექტებში შოკის მომგვრელი აღმოჩნდა ქართველი მართლმადიდებლებისთვის. განამართლმადიდებელი ეკლესია ოდესმე უჩივლებს კათოლიკურ ეკლესიას ვატიკანში. განამართლმადიდებლური ეკლესია უჩივის კათოლიკურ ეკლესიას იტალიაში. როცა საქართველო ევროკავშირის ასოცირებული წევრი გახდა, შესაბამის ხელშეკრულებაში დაფიქსირდა, რომ მართლმადიდებელი ეკლესიის 2014 წლამდე გათვალისწინებული პრივილეგია შეიძლება შენარჩუნდეს. 2014 წლის შემდეგ კი ვერავინ მიიღებს ახალ პრივილეგიებს. ცხადია, მომჩივანმა ორგანიზაციებმა იცოდნენ, რომ ევროკავშირში საქართველოს ასოცირებული წევრობის შესახებ ხელშეკრულება გამორიცხავს მათთვის რაიმე პრივილეგიების დაწესებას. მას რატომ მიმართეს საკონსტიტუციო სასამართლოს? პასუხს საქმის მსვლელობა გვაძლევს. სასამართლო განხილვისას ეს ორგანიზაციები ამტკიცებდნენ, რომ საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის როლი წარსულშია და არა აწმყოსა თუ მომავალში და ფაქტობრივად ითხოვდნენ მართლმადიდებელი ეკლესიისთვის არსებული პრივილეგიების გაუქმებას. მე ახლა წარმოგიდგინეთ ფრაგმენტი ჩვენი წერილებიდან პრეზიდენტ დონალდ ტრამპისადმი და რომის პაპის ფრანცისკესადმი. ახლა კი შევაჯამოთ ნათქვამი. პირველი. 2015 წელს კათოლიკურმა ეკლესიამ, ევანგელისტურ ბაპტისტურმა ეკლესიამ, სიცოცხლის სიტყვის ეკლესიამ, სახარების რწმენის ეკლესიამ, მეშვიდე დღის ქრისტიან ადვენტისტთა ეკლესიამ, წმინდა სამების ეკლესიამ და ტარიელ ნაკაიძის ქართველ მუსლიმთა კავშირმა ჯამში 30,000-ზე ნაკლებმა ადამიანმა უჩივლა საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიას და მოითხოვა იგივე პრივილეგიები, რაც მართლმადიდებელ ეკლესიას გააჩნდა. მეორე, მომჩივანთა ინტერესებს ფაქტობრივად თბილისის თავისუფალი უნივერსიტეტი და გიგა ბოკერიას პარტია წარმოადგენდნენ. მესამე, მომჩივანებმა იცოდნენ, რომ ევროკავშირთან ხელშეკრულება ადასტურებს მართლმადიდებელი ეკლესიის პრივილეგიებს და რომ 2014 წლის შემდეგ ვეღარავინ მიიღებს ახალ პრივილეგიებს. ანუ მათ ესმოდათ, რომ შეუძლებელს ითხოვდნენ. მეოთხე, ეს საჩივარი გახლდათ იურიდიული და პოლიტიკური ხრიკი. და სასამართლო განხილვისას მომჩივანი ორგანიზაციები რეალურად პრივილეგიებს კი არ ითხოვდნენ. არამედ ამტკიცებდნენ, რომ საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის როლი წარსულშია
და არა აწმყოსა თუ მომავალში. და ფაქტობრივად ითხოვდნენ მართლმადიდებელი ეკლესიისთვის არსებული პრივილეგიების გაუქმებას, რასაც საბოლოო ჯამში მიაღწიეს კიდეც. მეხუთე, 2018 წელს საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლომ დაასკვნა, რომ რელიგიური ორგანიზაციების თანასწორობიდან გამომდინარე საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია პრივილეგირებულ მდგომარეობაში არ უნდა იყოს. ამ გადაწყვეტილებას ხელს აწერენ მოსამართლე მერაბ ტურავა, მოსამართლე ევა გოცირიძე, მოსამართლე გიორგი კვერენჩხილაძე, მოსამართლე მაია კოპალეიშვილი. მეექვსე, სრულად ნათელია, რომ საკონსტიტუციო სასამართლომ ამგვარი გადაწყვეტილება მიიღო უპრეცედენტო საერთაშორისო ზეწოლისა და ქართული ოცნებისა და ბიძინა ივანიშვილის უშუალო დავალებით. ანუ ადგილი აქვს მორიგ უდიდეს ღალატს. მეშვიდე, ჩვენ დანამდვილებით ვიცით, რომ ჩვენმა წერილებმა უდაოდ მიაღწიეს როგორც პრეზიდენტ ტრამპამდე, ასევე რომის პაპ ფრანცისკემდე. მაგრამ განა რა შეიცვალა? 2020 წლის აპრილში თავად პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა განაცხადა, ციტატა: მე მორწმუნე ადამიანი ვარ. მნიშვნელობა არა აქვს რა არის თქვენი რწმენა. თუმცა ჩვენი პოლიტიკოსები სხვადასხვა რწმენას ძალიან განსხვავებულად ეპყრობიან. არ ვიცი რა დაემართა ჩვენს ქვეყანას. ქრისტიანულ რწმენას უდაოდ განსხვავებულად ეპყრობიან ვიდრე ადრე. ვფიქრობ, ქრისტიანობას ძალზედ უსამართლოდ ეპყრობიან. სხვათა შორის იგივე 2020 წელს ფსევდოლიბერალებმა ამერიკის პრეზიდენტ ტრამპს ამერიკაში, დააკვირდით, ამერიკის პრეზიდენტ ტრამპს ამერიკაში გაუყალბეს არჩევნები და ხელისუფლებას ჩამოაცილეს. თავად ტრამპმა მაშინ განაცხადა, ციტატა: ჯო ბაიდენმა იმიტომ მოიგო, რომ არჩევნები გაყალბდა. არ დაუშვეს დამკვირვებლები, ბიულეტენები დაითვალა მემარცხენე რადიკალურმა კერძო კომპანიამ. ციტატის დასასრული. დღეს ამერიკის პრეზიდენტი ჯო ბაიდენი გახლავთ. იგი 79 წლისაა. სოფხედველობით ულტრალიბერალია და აქედან გამომდინარე LGBT-სა და გეი რევოლუციის აქტიური და მე ვიტყოდი საკმაოდ აგრესიული მხარდამჭერი და პროპაგანდისტია. სწორედ ბაიდენის გაპრეზიდენტება და ფსევდოლიბერალების ამგვარი გამარჯვება უზრუნველყოფს მიხეილ სააკაშვილის საქართველოში დაბრუნებას. მიხეილ სააკაშვილის საქართველოში დაბრუნებაც და ხელისუფლების გადანაწილებაც უშუალო კავშირშია ჯო ბაიდენის პრეზიდენტობასთანაც და ფსევდოლიბერალიზმის მხარდაჭერასთანაც. ამიტომ არ უნდა გაგვიკვირდეს სააკაშვილ-ბოკერიების მხრიდან LGBT თემის ურყევი მხარდაჭერა. 16 მაისს, ანუ რამდენიმე დღის წინ, თბილისი პრაიდის ინტერნეტ გვერდზე ჩვენ შემდეგი ვიდეო ვიხილეთ. 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებისთვის თბილისი პრაიდმა დაიწყო პოლიტიკურ პარტიებთან თანამშრომლობა ქვიარ უფლებების შესახებ საერთო შეთანხმების მისაღწევად. საქართველოში არსებული ჰომოფობიური და ტრანსფობიური განწყობების გათვალისწინებით მნიშვნელოვნად მიგვაჩნია, რომ პოლიტიკურ პარტიებში არსებობდეს ერთიანი პოზიცია ლესბოსელი, გეი, ბისექსუალი, ტრანსგენდერი და ქვიერ ადამიანების ფუნდამენტური უფლებების შესახებ. სწორედ ამ მიზნით თბილისი პრაიდმა მიმართა ყველა ძირითად პროდასალურ პოლიტიკურ პარტიას საქართველოში. შედეგად 15 პოლიტიკური გაერთიანება შეთანხმდა, რომ თითოეული მათგანი მათ ხელთ არსებული ყველა მექანიზმის გამოყენებით იბრძოლებს ქვიერ ადამიანების მიმართ არსებული დისკრიმინაციისა და ძალადობის აღმოსაფხვრელად. დაიცავს თითოეული მოქალაქის შეკრებისა და გამოხატვის თავისუფლებას, განურჩევლად სექსუალური ორიენტაციისა და გენდერული იდენტობისა. და არ დაუშვებს პოლიტიკურ პროცესში ჰომოფობიის ნიადაგზე სოციალური შუღლის გაღვივებას და სიძულვილის ენის გამოყენებას. ინტერპარტიული შეთანხმება არის ქვიერ ადამიანების საჭიროებების პოლიტიკური დღესდღეობით დაყენების სიმბოლური გამოხატულება და წარმოადგენს ერთგვარ წინაპირობას კონკრეტული სიღრმისეული სამუშაოების ჩასატარებლად.
ამავე ინტერნეტ გვერდიდან ჩვენ შევიტყვეთ, რომ LGBT თემს და თბილისი პრაიდს ურყევ მხარდაჭერას უცხადებენ. მიხეილ სააკაშვილის ნაციონალური მოძრაობა, გიგა ბოკერიას ევროპული საქართველო, ზურაბ ჯაფარიძის და იაგო ხვიჩიას გირჩები, მამუკა ხაზარაძის და ბადრი ჯაფარიძის ლელო, გიორგი ვაშაძის სტრატეგია აღმაშენებელი, ძმები ბერძენიშვილების რესპუბლიკური პარტია, თაკო ჩარკვიანის კანონი და სამართალი, ირაკლი ოქრუაშვილის გამარჯვებული საქართველო, ნინო ბურჯანაძის ერთიანი საქართველო და კიდევ რამდენიმე სხვა პარტია. ყურადღება მიაქციეთ სიტყვებს. ეს პარტიები ურყევ მხარდაჭერას უცხადებენ LGBT თემს და თბილისი პრაიდს. მეტიც, ეს პარტიები კისრულობენ LGBT თემის ინტერესების მტკიცე დაცვას და შესაბამის შეთანხმებასაც ხელს აწერენ. ცხადია, ეს შეთანხმება მიღწეულ იქნა ამერიკის შეერთებული შტატებისა და ევროპის ქვეყნების საელჩოების თანამონაწილეობით. მინდა შემოგთავაზოთ ციტატა გაერთიანებული ერების ორგანიზაციის, ევროკავშირის, ავსტრიის, ამერიკის შეერთებული შტატების, ბელგიის, გერმანიის, ბრიტანეთის, ესპანეთის, ისრაელის, იტალიის, კანადის, ლუქსემბურგის, ნიდერლანდების, ნორვეგიის, საბერძნეთის, საფრანგეთის, სლოვენიის, ფინეთის, შვედეთის, შვეიცარიის და ჩეხეთის საელჩოების ერთობლივი განცხადებიდან. LGBTQ+ ადამიანები საქართველოში კვლავ აწყდებიან მიკერძოებას, სტიგმას, შემცირებულ შესაძლებლობებს პოლიტიკური, სოციალური და ეკონომიკური ჩართულობის თვალსაზრისით. ასევე ხდებიან ძალადობრივი სიძულვილის ან დანაშაულის მსხვერპლი. COVID-19 პანდემიამ უფრო დაუცველნი გახადა LGBTQ+ პირები, რაც კიდევ უფრო ზრდის მათ წინაშე ადრე არსებულ უსამართლობასა და დაბრკოლებებს ჯანდაცვის, სოციალური დაცვისა და ღირსეული სამუშაოს მიღების გზაზე. ვაღიარებთ, რომ LGBTQ+ უფლებები არის ადამიანის უფლებები. ჩვენ მოუწოდებთ ყველა შესაბამის უწყებას საქართველოში მიიღოს მტკიცე ზომები, რათა დასრულდეს სექსუალური ორიენტაციისა და გენდერული იდენტობის და გამოხატვის საფუძველზე დისკრიმინაციის ყველა ფორმა. ამავე 16 მაისს Facebook-ში ვიხილეთ ქალბატონი კელი დეგნანის საკმაოდ ძველი, კერძოდ 2016 წლის ვიდეორგოლი. სადაც ქალბატონი დეგნანი სიტყვით გამოდის იტალიაში, რომის გეი პარადზე. შეგახსენებთ, რომ კელი დეგნანი ამჟამად ამერიკის შეერთებული შტატების ელჩია საქართველოში. ის 5 ენას ფლობს და 2016 წელს ამერიკის ელჩის მოვალეობას იტალიაში ასრულებდა. არ ვიცი ვინ და რატომ განათავსა ეს ვიდეორგოლი მაინც და მაინც ახლა, მაგრამ ეს ვიდეორგოლი თავისთავად საინტერესოა. A nome dell'ambasciata americana vorrei sottolineare quanto siamo felici di partecipare al Pride di Roma 2016. Noi crediamo che tutte le persone meritino di vivere senza violenza, paura o discriminazione. Oggi siamo qui con nostre bandiere per partecipare e celebrare con convinzione i progressi raggiunti e per riaffermare le nostre valori fondamentali come la dignità e l'uguaglianza di tutti. Grazie mille e buon Pride a tutti! და მაინც როგორ დამარცხდა დონალდ ტრამპი და რატომ გაიმარჯვა ჯო ბაიდენმა? პასუხი მარტივია. ჯო ბაიდენმა გაიმარჯვა იმიტომ, რომ მის უკან დგანან ულტრა და ფსევდოლიბერალები. ხოლო ულტრა და ფსევდოლიბერალები, როგორც ნათლად ვხედავთ, ამერიკაში არჩევნებს აყალბებენ. ულტრა და ფსევდოლიბერალები, როგორც ნათლად ვხედავთ, ახალ წესრიგს ამყარებენ ამერიკასა და ევროპაში. ულტრა და ფსევდოლიბერალები ერთსქესიანთა ქორწინებას აკანონებენ არა მარტო გერმანიასა თუ საფრანგეთში, არამედ ესპანეთსა და იტალიაშიც კი.
სადაც მოსახლეობა მტკიცედ მისდევს კათოლიციზმს. ულტრა და ფსევდოლიბერალები თანმიმდევრულად შლიან 1000 წლოვან ფასეულობებს და მიზანმიმართულად ანადგურებენ ეროვნულ ცნობიერებას ყველა ქვეყანაში. ქართული ცნობიერებაც და მაგალითად პორტუგალიელთა ცნობიერებაც 1000 წლეულების მანძილზე მამაკაცად ცნობს, მანდილოსანს კი მანდილოსნად. ამ წარმოდგენას, ამ შეხედულებას, ამ აზრს ვერ შეცვლი თუ ეროვნულ ცნობიერებას არ დაანგრევ. ამიტომ საბავშვო ბაღიდან ბავშვს უნდა გააგებინონ, რომ გარეგნულად მამაკაცი სინამდვილეში შეიძლება ქალი იყოს, ან ერთდროულად კაციც იყოს და ქალიც. და პირიქით, გარეგნულად მანდილოსანი სინამდვილეში შეიძლება კაცი იყოს, ან ერთდროულად ქალიც იყოს და კაციც. მეტიც, ბავშვმა თურმე საბავშვო ბაღიდან უნდა გაიაზროს, კაცად გრძნობს თავს თუ ქალად, თუ ქალადაც და კაცადაც, თუ არც კაცად და არც ქალად. ულტრა და ფსევდოლიბერალები დღეს გვეუბნებიან, ღმერთს ჩვენ ვერ ვხედავთ და ბავშვიც ვერ ხედავს, ამიტომ ნუატყუებთ ბავშვს, რომ ღმერთი არსებობს. ამავდროულად უკვე საბავშვო ბაღში ბიჭი სრულად ნათლად ხედავს, რომ ბიჭია. გოგო კი სწორედ გოგონად აღიქვამს თავს. თუმცა ფსევდოლიბერალების მოთხოვნით ბავშვი იმ თავითვე რატომღაც უნდა დაეჭვდეს. ბიჭია, გოგონა, თუ ბიჭიცაა და გოგონაც ერთდროულად. განა ეს არ არის ბავშვის მოტყუება? ქართველი კაცი 1000 წლეულების მანძილზე აშენებდა ქართულ სახელმწიფოს, სწამდა ღმერთი, ქმნიდა ქართულ კულტურას, ჩამოაყალიბა ქართული აზროვნების წესი. და 1000 წლეულების მანძილზე მოდიოდა 1000 გვარი დამპყრობელი და გადამთიელი, რომელიც ცდილობდა დაენგრია შენი სახელმწიფო, წაერთვა შენთვის რწმენა, ცდილობდა გაენადგურებინა ქართული კულტურა, მოესპო ქართული აზროვნების წესი. ცდილობდა გადაეგვარებინა, მაგრამ ქართველი კაცი ხმლით ხელში ხვდებოდა ხმლით მოსულს და ღვთისწყალობით დღემდე მოიტანა თავი. დღეს დამპყრობელი მოდის ჩაგრულის ნიღაბით. მოდის და გეუბნება, ვიჩაგრები, შენ მჩაგრავ, ნუ ღარ მჩაგრავ, მეც მაქვს უფლებები, დაიცავი ჩემი უფლებებიო, გთხოვს ასეთი კანონი მიიღე, ისეთი კანონი მიიღე, მაგრამ თუ დაუკვირდებით აღმოვაჩენთ, რომ თავისი უფლებების დაცვას კი არ ცდილობს, სულ სხვა რამეს ცდილობს, ცდილობს თავს მოგვახვიოს თავისი ცხოვრების წესი, ცდილობს დაგვავიწყოს რა არის სამშობლო, უარი გვათქმევინოს რწმენაზე, ქართველობაზე, ცდილობს დაგვავიწყოს ის კულტურა, რომელიც ჩვენ შევქმნით. მოსპოს ჩვენი აზროვნების წესი, კაცობაზე ათქმევინოს უარი და მანდილოსანს მანდილზე. ამიტომაა რომ პატრიარქი გვეუბნება, დაიცავი შენი წილი საქართველო. დაიცავი შენი წილი საქართველო, შენ ეს შეგიძლია. ალბათ ნათელია, რომ ბავშვის ცნობიერების და არა მარტო ბავშვის, არამედ ზოგადად ჩვენი ცნობიერების ამგვარი გარდაქმნა წინააღმდეგობაში მოდის ქრისტიანული და ეროვნული გმირების სამაგალითო მოღვაწეობასთან. ამიტომ ფსევდოლიბერალებმა ფართო კამპანია გაშალეს მთელ მსოფლიოში ქრისტიანული და ეროვნული გმირების დასაკნინებლად და შეძლების დაგვარად მათი ღვაწლის უარსაყოფად. ეს ფსევდოლიბერალების ერთ-ერთი ინტერნეტ გვერდია. აქ უზარმაზარი დისკუსიაა გაჩაღებული, რომელიც სწორედაც რომ ეროვნული გმირების დაკნინებასა თუ გადაფასებას ემსახურება. ამ ინტერნეტ გვერდის ავტორებს აინტერესებთ, თუ რატომ უნდა მოგწონდეს ფარსმანქველი და არა იმპერატორი ადრიანე, წმინდა გიორგი და არა დიოკლეტიანე, შუშანიკი და არა ვარსქენი, გორგასალი და არა მიქაელ ეპისკოპოსი, აღმაშენებელი და არა ბაღვაში, გიორგი ბრწყინვალე და არა ჯაყელი, სააკაძე და არა შადიმანი ან თეიმურაზი, ერეკლე მეორე და არა აღა მაჰმად ხანი. ზოგადად
მსგავსი მოსაზრებანი ხშირად გვესმის ჩვენ ფსევდოლიბერალებისაგან. ბატონ დავით, მე ვფიქრობდი, რომ ამ გადაცემაში ჩვენ მოგვიწევდა პოლიტიკაზე საუბარი, მაგრამ დღეს ჩვენ გვიწევს ფსევდოლიბერალებზე საუბარი და მინდა განვაგრძოთ ჩვენ თემა, ჩვენი დღევანდელი გადაცემის და ასეთ კითხვას დაგისვამთ. რატომ უნდა მოგწონდეს ჩვენ შუშანიკი და არა ვარსქენი? რატომ უნდა მოგწონდეს გიორგი სააკაძე და არა შადიმანი? ირმა ამ კითხვებს ფსევდოლიბერალები სვამენ და ამიტომ პასუხიც მათთვის გასაგებ ენაზე უნდა გაიცეს. ვარსქენი ჩაგვრელი ქმარი იყო, შუშანიკი კი ჩაგრული ცოლი. ანუ გენდერული თანასწორობა დარღვეული იყო. ვარსქენი მოძალადე ქმარი იყო, შუშანიკი კი ზალადობის ხერხი. ანუ ადგილი ჰქონდა ოჯახურ ზალადობას და ბოლოს ვარსქენმა წამებით მოკლა შუშანიკი. ანუ ის წამებელი და მკვლელია. მე ვფიქრობ, ფსევდოლიბერალებმაც კი უნდა გააცნობიერონ, რომ ვარსქენი უარყოფითი ფიგურაა, შუშანიკი კი დადებითი. შადიმან ბარათაშვილმა ლუარსაბ მეფე შაჰ-აბას ჩაუყვანა. შაჰმა ლუარსაბი აწამა და მოკლა. ამგვარად შადიმანი მკვლელობის თანამონაწილეა და შესაბამისად უარყოფითი ფიგურაა. რაც შეეხება გიორგი სააკაძეს. გიორგი სააკაძე მოიგო გადამწყვეტი ომი საქართველოსთვის. ეს არის მარტყოფის ომი. ამ ომს მოჰყვა მარაბდის ომი. ჩვენ გვახსოვს, რომ თეიმურაზ მეფე ბრძოლის ველიდან გაიქცა. ამიტომაც ქართველები დამარცხდნენ. მაგრამ გიორგი სააკაძე პარტიზანულ თავდასხმებზე გადავიდა და სამ თვეში სპარსელები სრულიად გაანადგურა. თეიმურაზ მეფე კი მთელი ამ 3 თვის განმავლობაში ციხე-კოშკებში იმალებოდა. გიორგი სააკაძეს მარტყოფის ომი რომ არ მოეგო და მარაბდის მარცხის შემდეგ სპარსელები სრულიად რომ არ გაენადგურებინა, დღეს მე ვფიქრობ ჩვენ სადმე ფერეიდანში ვიცხოვრებდით. თბილისში კი იცხოვრებდნენ მეჰმედ ჯანათი, ალი სულთანაფარი, ჰუსეინ ახონდი, ხამზა ხოჯათი და სხვა ირანელები. ვფიქრობ ნათელია, რატომ უნდა მოგწონდეს შუშანიკი და გიორგი სააკაძე და არ უნდა მოგწონდეს ვარსქენ პიტიახში და შადიმან ბარათაშვილი. თუმცა საგულისხმო აქ სხვა რამაა. ფსევდოლიბერალებს უნდათ, რომ ყველაფერი კითხვის ნიშნის ქვეშ დადგეს და როცა კარგსა და ცუდს შორის ზღვარი წაიშლება, ფსევდოლიბერალები თავიანთ გმირებს შემოგთავაზებენ. აი მაგალითად ვინმე დავით შუბლაძეს, რომელმაც სააკაშვილის პატივსაცემად მიხეილიც დაირქვა და ახლა როგორც დავით მიხეილ შუბლაძე, აი ასე გვევლინება. ფოტოზე ნათლად ხედავთ, რომ დავით მიხეილ შუბლაძე ცოლად მიჰყვება ვინმე მეთიუ განდოლფოს და მათ აქორწინებს გაურკვეველი სექტის მანდილოსანი მღვდელი. I will share my life with you as I know that means. I will support you through times of trouble I will support you through times of trouble and rejoice with you in times of happiness. and rejoice with you in times of happiness. I, David Mikhail Shalaver, Take you to be my husband. take you to be my husband. I will share my life with yours I'll share my life with yours and build our dreams together. And build our dreams together. and build our dream together. მოკლედ დავით მიხეილ შუბლაძე გათხოვდა. ჩვენ მისი სიხარული უნდა გავიზიაროთ. თუ არა და კაცთ მოძულეობას დაგვაბრალებენ. ცოტა ხნის წინ ობიექტივის ეთერში მეუფე სტეფანე იყო სტუმრად. მისი აზრები დავით მიხეილ შუბლაძეს არ მოეწონა და ფსევდოლიბერალების ახლად გამომცხვარი გმირი, სამშობლოში დაჩაგრული, შევიწროებული, ტოლერანტი და რაც მთავარია ჩაგვრით დაშინებული შუბლაძე ამერიკიდან აი ასე მოგმართავს. შევეცით თქვენს რელიგიურ მორალს. მალე წვერკაბიანი ჩათლახი განდონები მოშორდები. მოგიტყანთ მეუფე. აბუყბუყდა ახლა ობიექტივის მაყურებელი, თუ მოგიტყანთ? მოკლედ დაჩაგრული, შევიწროებული, ტოლერანტი და რაც მთავარია ჩაგვრით დაშინებული შუბლაძე უშიშრად გვაგინებს. 15 პარტია კი მის უფლებებს ურყევად დაიცავს. ორიოდე სიტყვით უნდა შევეხო იმ უკუღმართობებს,
რამაც ამ ბოლო წლებში თავი იჩინა ინტერნეტ და ტელესივრცეში. საოცრებაა, რომ ტელევიზიები 2 და 15 იანვარს გვილოცავენ, როგორც ბედობის დღეს. დღეს 2 იანვარია. 2 იანვარი, რაც ნიშნავს იმას, რომ დღეს არის ბედობა, ხო და დაგებედეთ. დღეს ბედობაა და როგორც ამბობენ, როგორ განწყობაზეც იქნებით დღეს მთელი წლის განმავლობაში ის დაგებედებათ. 2 იანვარს საქართველოში ბედობა აღინიშნება. მეგობრებო, ეგრეთ წოდებული ბედობა დღესასწაული არ არის. ქრისტიანობასთან არაფერი საერთო არ აქვს და სინამდვილეში ცრუ წმენა და კერპთაყვანისმცემლობაა. ტრაგედიაა, როცა წითელ პარასკევს გვილოცავენ. ერთად დავფიქრდეთ, შეიძლება ერთმანეთს ვილოცავდეთ ქრისტეს ჯვარცმის დღეს. ამ დღეს თითეული ჩვენთაგანის გული უნდა ტიროდეს. დიდ შაბათს წმინდა ცეცხლი გარდმოდის და ზოგიერთი ცეცხლის გარდმოსვლისთანავე გვილოცავს ქრისტე აღსდგა. მეგობრებო, ქრისტე კვირა დღეს აღსდგა და არა შაბათს. ვფიქრობ, ეს ძნელი გასაგები არაა. იერუსალიმში, ძველ ქალაქში, ანუ ძველი გალავნის შიგნით, მდებარეობს მაცხოვრის აღდგომის ტაძარი. ამ ტაძრის შიგნით პატარა ტაძარი დგას, რომელიც სინამდვილეში გარედან მოპირკეთებული კლდოვანი გამოქვაბულია. სწორედ ამ გამოქვაბულში დაასვენეს ჯვარცმული ქრისტე პარასკევს, გვიან საღამოს, მზის ჩასვლამდე. და სწორედ აქ კვირა დღეს გამთენიისას აღსდგა ქრისტე. მოგეხსენებათ, მართლმადიდებლები აღდგომას ყოველთვის კვირა დღეს დღესასწაულობთ. აღდგომის წინა დღეს, ანუ შაბათ დღეს, ჩვენ მართლმადიდებლები დიდ შაბათს ვუწოდებთ. და ყოველ წელს, სწორედ დიდ შაბათს, დაახლოებით დღის პირველის ნახევარზე, გამოქვაბულში შედის იერუსალიმის პატრიარქი და მუხლს იდრეკს ქრისტეს საფლავთან. პატრიარქის შესვლამდე წინასწარ ისრაელის პოლიციის თანდასწრებით ქრისტეს საფლავის კანდელს ჩააქრობენ. საფლავის ქვაზე განალაგებენ ბამბის ნაჭრებს და გამოქვაბულს დალუქავენ. ამის შემდეგ ტაძარში შემოდიან ერთმანეთზე ამხედრებული არაბი მართლმადიდებლები, რომლებიც ხმამაღლა გაჰკვირიან: ჩვენი რწმენა მართალია, ჩვენი რწმენა მართალია, ჩვენი რწმენა მართალია. აი ამის შემდეგ შემოდის იერუსალიმის პატრიარქი, რომელსაც ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით ჩხრეკენ ისრაელის პოლიციელები, რომ მას არ აღმოაჩნდეს ასანთი ან რაიმე სახის სანთებელა. პატრიარქი განიმოსება, რჩება მხოლოდ თეთრ კვარტში და ასე შედის გამოქვაბულში. გამოქვაბულში იერუსალიმის პატრიარქი მუხლმოდრეკილია ქრისტეს საფლავის ქვასთან, მას ხელში უკავია 33 ახალი აუნთებელი სანთელი და ის კარგახანს ლოცულობს. ამასობაში ქრისტეს საფლავის ზედაპირზეც და ჰაერშიც ჩნდება ლურჯი ელვისებრი ნათება, რომელიც სასწაულებრივად აალებს საფლავის ქვაზე განლაგებულ ბამბის ნაჭრებს. სწორედ ამ აალებული ბამბის ნაჭრებს იყენებს პატრიარქი კანდელისა და 33 სანთლის ასანთებად, თუმცა ხშირად კანდელიც და 33 სანთელიც პატრიარქის ხელში თავისით იმთება. პატრიარქი გამოდის გამოქვაბულიდან ანთებული სანთლებით და ყველას დასანახად სანთლების სახესთან და წვერთან მოაქვს, რათა გამოჩნდეს, რომ ცეცხლი უნივთოა და წვერს არ წვავს. ამის შემდეგ პატრიარქი ცეცხლს სხვებს უზიარებს. დაახლოებით 5-10 წუთში, შეიძლება 15 წუთში, ცეცხლის სიმხურვალეს იძენს და უკვე წვავს. აი ამ ცეცხლს წმინდა ცეცხლს, ზოგჯერ კი უნივთო ცეცხლს უწოდებენ. თუ ბერძნულ ენციკლოპედიას დავუჯერებთ, დაფიქსირებულია რამდენიმე შემთხვევა, როცა გარეთ მდგომი ადამიანის სანთელიც აალდა თავისით. საგულისხმოა, რომ წმინდა ცეცხლი არ გარდმოდის, თუ გამოქვაბულში კათოლიკე ან სომეხი მღვდელმთავარი შევიდა.
ამ სასწაულის შესახებ უძველესი ცნობა მე-4 საუკუნეს განეკუთვნება, თუმცა ჩვენთვის ძალზედ საინტერესოა მე-10 და მე-11 საუკუნის ცნობილი მუსლიმანი მეცნიერების აჰმად იბნ ალ-კასის და აბუ რეიხან ალ-ბირუნის ცნობები, რომლებიც ადასტურებენ, რომ წმინდა ცეცხლი სასწაულებრივად გარდმოდის ქრისტეს საფლავზე და რომ ეს ცეცხლი ქრისტიანების გარდა მიაქვთ ადგილობრივ მუსლიმანებს, მეჩეთის წინამძღოლს და ქალაქის მუსლიმან მმართველსაც კი. საერთოდ ისლამური წყაროები მიუკერძოებელი წყაროებია და ამითაა საინტერესო. ისლამურ წყაროებში ნათქვამია, რომ იშვიათია წელი, როდესაც წმინდა ცეცხლი არ გარდმოდის და ასეთ წელს, როგორც წესი, უბედურება მოაქვს. წმინდა ცეცხლის გარდმოსვლა ერთის მხრივ სიმბოლოა, რომ ქრისტე ჩავიდა ჯოჯოხეთში, დაანგრია ჯოჯოხეთის კარიბჭენი და მართალნი ჯოჯოხეთიდან ამოიყვანა. მეორეს მხრივ, წმინდა ცეცხლის გარდმოსვლა სიმბოლოა იმისა, რომ კვირა დღეს ქრისტე აღსდგება და თავისი აღდგომით განანათლებს ჩვენს სულს, ჩვენს სამშვენიველს, ჩვენს სხეულს, ჩვენს გონებას, ჩვენს გრძნობებსა და ჩვენს ნებას. მე არ მიკვირს, რომ ფსევდოლიბერალები ეჭქვეშ აყენებენ წმინდა ცეცხლის გარდმოსვლის ფაქტს. ისინი თავად ქრისტეს აღდგომასაც ეჭქვეშ აყენებენ. მე უფრო მაკვირვებს ამ თემაზე დეკანოზ ჭიღლაძის აზრები. ცრუ დეკანოზი ჭიღლაძე თავის Facebook გვერდზე გვიხსნის, რომ იერუსალიმის საპატრიარქოს არაერთი ეპისკოპოსი უარყოფს წმინდა ცეცხლის სასწაულებრივ გადმოსვლას. ამასთან, იერუსალიმის პატრიარქის დიოდოროს კარიბალესის განცხადებას, რომ წმინდა ცეცხლი მართლა სასწაულებრივად გადმოდის, ცრუ დეკანოზი ჭიღლაძეს სიყალბედ და ნამაიმუნარად მიიჩნევს. ამავდროულად, ცრუ დეკანოზი ჭიღლაძე საქართველოს საპატრიარქოსაც მიმართავს. ციტატა: ჩვენი საპატრიარქო ნუღა დააბოლებს მრევლს ფოკუსებით და ავუხსნათერსა და ბერს სიმართლე. მოკლედ, ფსევდოლიბერალებიც და ცრუ დეკანოზებიც ყველაფერს ეჭქვეშ აყენებენ. თუმცა, ცრუ დეკანოზები ჭამენ რა ფსევდოლიბერალურ გრანტებს და ასრულებენ რა ფსევდოლიბერალების დირექტივებს, დღენიადაკ ცილს წამებენ საქართველოს პატრიარქსაც და დედა ეკლესიასაც. ცრუ დეკანოზი ანდრია სარია თავის Facebook გვერდზე გვიხსნის, რომ პატრიარქი თურმე ღმერთის ადგილის დაკავებას ცდილობდა და რომ პატრიარქს თურმე არაერთი ბრალი მიუძღვის. ცრუ სარია კითხვებს სვამს. ციტატა: ის რომ მამათმავლები გაამრავლა ეკლესიაში ვისი ბრალია? ის რომ თავადაც მხილებულია პედერასტიაში ვისი ბრალია? ახლა მე მინდა გაგაოცოთ. მარტვილში 4 აპრილს, კვირა დღეს, წირვის დასრულებისთანავე ობიექტივი ჟურნალისტებს სრულიად მოულოდნელად თავისი ინიციატივით მიმართა ახალგაზრდა კაცმა, მალხაზ გოგოლაძე, რომელმაც ცრუ დეკანოზი ანდრია სარია თავად ამხილა პედერასტიაში. მეუფე პეტრე ეგრეთ წოდებული, ჩემი აზრით და ჩემი შეხედულებით არის იუდა. ანუ როგორ გითხრათ, სააკაშვილის ოფიციალური მონაარი. ცხოვრობდი ამ ეპარქიაში 5 წელიწად და მიცნობს ყველა ამ ეპარქიაში რასაც ვაკეთებდი და წავედი იმის გამო წავედი ამ ეპარქიიდან, რომ ანდრია სარია ადგილას აფათურებდა ხოლმე ხელებს. ეხლა რო თვითონ გამოდის და პატრიარქს ილანძღება და სიბინძურებს აბრალებს, მე ვიყავი პირადად და ის რა ყველა რა ვინც იყოს ჩემ დროს აქ ეპარქიაში, ანუ მამებიც არიან დარჩენილები და მამებაც კარგად იციან, რასაც აკეთებდა ეგ ანდრია სარია და როდესაც ამოიღე ხმა და უთხარი მამაოს ესე და ესე გააკეთათ ხო, ანუ გადამიყვანეს შემდეგ რეზიდენციაში, ანუ პეტრე ცავას ეს ყველაფერი მოუყევი, უთხარი და იმის მაგალითად რაღაც კერე როზგით გამოირჩეოდა პეტრე ცავა. სრულიად საქართველოს წინაშე ვამბობ, აი მაპატიო სუფალმა ანდრია სარია პედანტი არის. აი სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით გეუბნებით ამას. ამგვარად ნათელია, რომ პედერასტიაში მხილებული ცრუ დეკანოზი სარია ცდილობს საკუთარი ვნება-ცოდვანი პატრიარქს გადააბრალოს. ახლა კი მინდა ერთად მოусმინოთ ყოფილ მღვდელს ბასილ კობახიძეს, რომელიც საუბედუროდ სააკაშვილ ბოკერიებს დაუმეგობრდა და ფსევდოლიბერალურ ბანაკში გადაბარგდა.
მან მღვდლობაზე უარი თქვა და ახლა ერთ-ერთ NGO-ს წარმოადგენს. ინტერნეტ სააგენტო ONGIM ბასილ კობახიძის ინტერვიუ გამოაქვეყნა. ინტერვიუში ბასილ კობახიძე აცხადებს, რომ მიტროპოლიტ პეტრე ცაავას უსამართლოდ მოექცნენ და მწვავედ აკრიტიკებს პატრიარქს. ამავდროულად, პატრიარქს ელაპარაკისას ბასილ კობახიძე ამბობს. მე ვიყავი მრავალი წელი ახლო თანამშრომელი და არა მარტო მე, პატრიარქის და როგორც ახლო თანამშრომლის მისი ყოველდღიური ყოფაცხოვრების დაკვირვების საშუალება ქონდა და მე შემიძლია ვთქვა, რომ ეს ჩემი აზრი კი არა, როგორც ობიექტური რეალობა, რომ პატრიარქი ასე ვთქვათ, ბერობის ერთ-ერთ აღქმას ამ სამაღთმაში, რომელიც არის უბიწოება, იცავდა პატიოსნად, მარტო ამ აღქმას იცავდა პატიოსნად, არც ჰომოსექსუალი არ არის ის, არც ქალები ყოლია საპარლები და ამ ხრივ, ასე ვთქვათ, პატიოსნად გაიარა თავისი სკოლა. მე არ მესმის, რა საჭირო არის რაღაცების მოგონება. მინდა შეგახსენოთ, რომ საქართველოს პატრიოტთა ალიანსმა არაერთი საპროტესტო აქცია გამართა დედა ეკლესიის და პატრიარქის დასაცავად. მინდა მივმართო პატრიოტთა ალიანსის წევრებს და მხარდამჭერებს. მინდა ასევე მივმართო ყველა ქართველს, მართლმადიდებელსაც და მუსლიმანსაც, ხას უსვამ მუსლიმანსაც. ჩვენ უნდა მოვემზადოთ დიდი აქციისთვის ივნისში. ერთად დავიცვათ პატრიარქი. ვინც იცავს პატრიარქს, ის იცავს საქართველოს. ახლა კი აუცილებლად უნდა შევეხოთ დმანიში განვითარებულ პროცესებს. 16 მაისს საღამოს დმანიში ერთ-ერთ მაღაზიაში ყოფით ნიადაგზე გაუგებრობა მოხდა. ეს გაუგებრობა ფიზიკურ შეხლა-შემოხლაში გადაიზარდა, რასაც მასშტაბური ჩხუბი მოჰყვა. ცხადია, ნებისმიერი ჩხუბი უარყოფითი მოვლენაა და შეძლების დაგვარად თავიდან უნდა ავიცილოთ. ასევე ცხადია, რომ ნებისმიერი ჩხუბიდან მშვიდობიანი გამოსავალი უნდა ვიპოვოთ. თუმცა მე ჟურნალისტ ირმა ინაშვილს დამრჩა მკაფიო განცდა, რომ სხვადასხვა ტელევიზიები ამ კონფლიქტის ჩაქრობას კი არა, გაღვივებას ცდილობდნენ და ვითარებას ეთნიკურ ნიადაგზე გაჩაღებულ დაპირისპირებად წარმოაჩენდნენ. ტელევიზიები იყენებდნენ სრულიად მიუღებელ და სამარცხვინო ტერმინებს. ისინი ამბობდნენ, რომ კონფლიქტი ეკომიგრანტ სვანებსა და ადგილობრივ მოსახლეობას შორის გაჩაღდა. ვფიქრობ უდაოა, რომ სვანები ისეთივე ქართველები არიან, როგორც მაგალითად კახელები. ვფიქრობ ასევე, რომ სვანიც და კახელიც მესტიაშიც, თბილისშიც და დმანისშიც თავის სამშობლოშია და მიგრანტი ვერ იქნება. ვფიქრობ, ისიც ნათელია, რომ სვანებიც და კახელებიც დმანისის ადგილობრივი მოსახლეობაა და არანაკლები უფლებები აქვთ, ვიდრე ადგილობრივ ბერძნებს, რუსებს, სომხებს თუ აზერბაიჯანელებს. იმედი მაქვს, რომ ამ მარტივ ჭეშმარიტებას გაითავისებს ქართული ჟურნალისტიკა. ვფიქრობ, დღეს საქართველოშიც და საქართველოს ფარგლებს გარეთაც ყველა მიცის, რომ 2020 წლის საპარლამენტო არჩევნები გაყალბდა. მიუხედავად არჩევნების ტოტალური გაყალბებისა, ქართულმა ოცნებამ ჩვენ 3%-ზე ნაკლები მაინც ვერ დაგვიწერა. არჩევნების ამგვარმა გაყალბებამ ქვეყანაში მწვავე კრიზისი გამოიწვია და ამერიკის შეერთებული შტატებისა და ევროპის ქვეყნები იძულებული გახდნენ კრიზისის განმუხტვაში ჩართულიყვნენ. დაიწყო შეხვედრები და მოლაპარაკებები ელჩებისა და ევროკავშირის წარმომადგენლების მონაწილეობით. ჩვენი პარტია ამ მოლაპარაკებებში მონაწილეობდა როგორც დამოუკიდებელი პოლიტიკური ძალა. მთავარი გამყალბებლის ირაკლი კობახიძის და მისი დამწყები ასისტენტის შალვა პაპუაშვილის განცხადებები თითქოს პატრიოტთა ალიანსი არ მონაწილეობდა ელჩებთან და ევროკავშირის წარმომადგენლებთან მოლაპარაკებებში, უბრალოდ ტყუილია. მეტიც, დამწყები ასისტენტი შალვა საერთოდ არავინ არ არის. მას ამგვარი ტყუილის ტირაჟირების უფლება არ აქვს. კვლავ მინდა აღვნიშნო, რომ დღეისათვის ერთადერთი პარტია, რომელმაც
გაყალბების გამო უარი თქვა პარლამენტში შესვლაზე და რომლის განცხადება ქართულმა ოცნებამ სასწრაფოდ დააკმაყოფილა, ვართ ჩვენ, პატრიოტთა ალიანსი. თუმცა ჩვენი პარტიის წევრობაზე უარი თქვა და ჩვენი სიით პარლამენტში აღმოჩნდა მაგალითად ფრიდონ ინჯია. თქვენ აპირდებით, რომ ჩვენ საერთოდ არ გვახასიათებს პატრიოტთა ალიანსის გუნდიდან წასულ ადამიანებზე საუბარი, მაგრამ როგორც ჩანს, როდესაც წითელი ხაზები იკვეთება, საჭიროა გამოხმაურება და დღეს სწორედ მე იძულებული ვარ გამოვეხმაურო ირაკლი კობახიძის და ფრიდონ ინჯიას ქმედებებს. ჩვენ ხაზგასმით მინდა აღვნიშნო, რომ ვაკვირდებოდით მთელი ამ თვეების განმავლობაში პროცესს და თუ თქვენ მიაქციეთ ყურადღება, მე არ ჩამიტარებია ბრიფინგები და არავითარი კომენტარი არ გამიკეთებია პარლამენტში მიმდინარე პროცესებზე. მაგრამ კაფეოდ უნდა ვთქვა დღეს, პარლამენტში შესვლის დღიდან ფრიდონ ინჯია აღმოჩნდა კობახიძის სრულ მორჩილებაში. აი ჩემთვის ეს არის ძალზედ სამწუხარო. პარლამენტში შესვლის დღიდან ფრიდონ ინჯია კობახიძის დავალებით ხან ირიბად, ხან პირდაპირ აცხადებს, რომ თურმე ჩვენს ქვეყანაში არჩევნები არ გაყალბებულა. აი ამგვარ უპრინციპობას და ღალატს მე ნამდვილად არ ველოდი ფრიდონ ინჯიასგან. დღეს მინდა წარმოგიდგინოთ SMS გზავნილი და სხვა შორის ძალიან ბევრი ასეთი SMS გზავნილი გვაქვს, სადაც ბატონი ფრიდონ ინჯია ძალიან ღელავდა და განიცდიდა, ეს ჩანს ამ SMS-იდან, როგორ ყალბდებოდა არჩევნები სამეგრელოს რეგიონში და როგორ იქცეოდა ქართული ოცნების სხვადასხვა სტრუქტურა, მათ შორის ძალოვანი სტრუქტურები. აი ხა ეს არის მხოლოდ ვინაიდან საქმიანი და საარჩევნო შტაბის მასალა, იმიტომ გაცნობთ მე ამ გზავნილს, რომელიც ადასტურებს რა მძიმე ვითარება იყო სამეგრელოში და ეს ფრიდონ ინჯიას გამოგზავნილი SMS-ია, სადაც წერია, რომ 31 ოქტომბერია სხვათა შორის 2020 წლის არჩევნების დღეა. სადაც წერია, რომ ვილის 10 საათზე აბაშის აუდიტის სამსახურის უფროსი ზვიად სომაია და კეთილმოწყობის სამსახურის უფროსის მოადგილე კოტე არველაძე პირდაპირ ქუჩაში დგანან და ამომრჩევლებს აძლევენ ფულს. კონკრეტულად მე-11 სისხლის სამართლის დანაშაულზე აქ საუბარი. იმიტომ რომ ამომრჩევლის მოსყიდვა, რაზეც აქ არის საუბარი, ეს არის სისხლის სამართლის დანაშაული. მოგეხსენებათ, პარლამენტში მუშაობს ეგრეთ წოდებული კომისია გაყალბებასთან დაკავშირებით, ხო? და მე მოუწოდებ ბატონ ფრიდონს ეს SMS-ი. და კიდე არაერთი ასეთი SMS-ია გამყალბებელ კობახიძესთან ერთად განიხილოს ამ საგამოძიებო კომისიის ფარგლებში და თუ სურვილი ექნება, ნამდვილად არ დავზარდები, რომ კიდევ სხვა SMS-ები გაუგზავნო, სადაც საუბრობს იმაზე ბატონი ფრიდონ ინჯია, ქართული ოცნება და სუსი როგორ ერევა სამეგრელოს არჩევნებში და როგორ აყალბებს ამ არჩევნებს. ირაკლი კობახიძე არჩევნების მთავარი გამყალბებელი. მან გადასარევად იცის, რომ ჩვენს პარტიას ეკუთვნის წევრი საარჩევნო კომისიებში. მაგრამ ახლა უნდა რომ აი ეს წევრი წაგვართვას ჩვენ. რაშიც ირაკლი კობახიძე აშკარად ცდილობს ფრიდონ ინჯიას გამოყენებას. ჩემთვის კიდევ ერთხელ უსვამ ხაზს, ეს ძალზედ სამწუხაროა და მე სიმართლე გითხრათ, იძულებული რომ არ ვიყო და ვალდებული, სულ არ მსიამოვნებს ამ თემაზე საუბარი. ფრიდონ ინჯიას კარგად უნდა ესმოდეს, რომ მას არანაირ შემთხვევაში და არანაირი გარიგების პირობებში არ ეკუთვნის წევრი საარჩევნო კომისიებში. ჩვენ ვფლობთ ინფორმაციას და ვიცით, რა დისკუსია მიდის საპარლამენტო ჯგუფის საქმიანობის ფორმატში და რა დისკუსია მიდის საპარლამენტო თათბირებსა და შეხვედრებზე და ვიცით, რომ ბატონი ფრიდონი სამწუხაროდ იჩენს სიწუწკეს და ცდილობს მიისაკუთროს ჩვენი პარტიის, ანუ პატრიოტთა ალიანსის კუთვნილი წევრი საარჩევნო კომისიაში. მართალია საჯარო განცხადებებში
ბატონი ფრიდონი აღნიშნავს, რომ ის პატრიოტთა ალიანსის წევრის წართმევისთვის კი არ იბრძვის, არამედ თურმე საკუთარი წევრი უნდა რომ ჰყავდეს საარჩევნო კომისიებში. მაგრამ ბატონ ფრიდონს გადასარევად უნდა ესმოდეს, რომ მას არ ეკუთვნის საარჩევნო კომისიებში წევრი. და როცა ითხოვს იმას, რაც არ ეკუთვნის, ესე იგი მიდის იმაზე, რომ ეს წევრი ჩვენ წაგვართვან პატრიოტთა ალიანსს, რაც ხაზგასმით დააღნიშნა, რომ არის კანონის და კონსტიტუციის უხეში დარღვევა. საარჩევნო კომისიებში წევრი ეკუთვნის იმ პარტიას, რომელმაც მიიღო სრულფასოვანი მონაწილეობა არჩევნებში და თუნდაც გაყალბებული არჩევნების პირობებში გადალახა ბარიერი. აი ეს არის ჩაწერილი პრეზიდენტ მიშელის შეთანხმებაშიც და არავინ არ მოგატყუოთ, რომ იქ სხვა რამ წერია. სამწუხაროა, რომ ბატონი ფრიდონი პარლამენტში აღმოჩნდა იმ ფუნქციით, რომ მან შეასრულოს კობახიძის დავალებები, ეს ძალზედ სამწუხაროა და ეს პროცესი მეტყველებს ამ მეათე მოწვევის პარლამენტის და პარლამენტში არსებული ვითარების არაჯანსაღობაზე. აი არაჯანსაღი მდგომარეობაა დღეს საქართველოს პარლამენტში, რაზეც ეს მანიპულაციები, რაც ხდება, კაფიოდ მეტყველებს. მე მინდა უთხრა ბატონ კობახიძეს. ბევრი პოლიტიკოსი გვახსოვს ჩვენ, რომელიც ზოგი ღრუბელ გაფრინავდა და ზოგი კიდე ღრუბლებზე მაღლა იყო. და მათ ეგონათ, რომ ეს ყველაფერი ასე გაგრძელდებოდა. არ გაგრძელდება ესე. დიდი ხანია ბატონმა კობახიძემ არჩევნების მთავარმა გამყალბებელმა გადააბიჯა ყველა ზღვარს და ყველა წითელი ხაზი გადაკვეთა. და ასეთი ქმედებები დაუშელი არ რჩება ხოლმე და ასეთი ტიპის პოლიტიკოსები ძალიან მალე ტოვებენ პოლიტიკას მერე. ეს მინდა უწინასწარმეტყველო მე ბატონ კობახიძეს, რომ ის მალე აღარ იქნება პოლიტიკაში და მერე უნდა ილოცოს იმაზე, რომ მემუარების წერა სახში მოუწიოს და არა სხვაგან, მაგალითად ციხეში. არ დაგიმალავთ, დღეს დეტალურ საუბარს ვაპირებდი საქართველოში მიხეილ სააკაშვილის დაბრუნების გეგმაზე, მაგრამ საეთერო დროში სამწუხაროდ ვერ ჩავეტიეთ. ამიტომ გპირდებით მომავალ 4 შაბათს მიხეილ სააკაშვილის დაბრუნების გეგმაზე და კიდევ ერთ დიდ ღალატზე დეტალურად ვისაუბრებთ. მე ირმა ინაშვილი ვარ. ეს ჩემი საავტორო გადაცემაა სტუდია ნომერი 8. დღეს ჩვენი დრო ამოიწურა და საუბარი შემდეგ 4 შაბათს უნდა განვაგრძოთ. დღეს კი პატივისცემით გემშვიდობებით, ნახვამდის.